კომპეტენტოს ჩვენი სპონსორის შეკითხვა არის, რა მიზეზები ხდის ძაღლს ყველაზე ხშირად აგრესიულს? ყველაზე ხშირად არასწორი მოპყრობა ძაღლთან. ზედმეტი მოფერება. კი, მასაც შეუძლია რომ აგრესიული გახადოს? ზედმეტი, კი ბატონო. და იმ მომენტში, როცა აგრესიულია არაფრის თქმა ძაღლისთვის. ანუ იგნორი. აი რო უყევს და არაფერს რო არ ეუბნებიან. და ცემა, პირველ რიგში. ძაღლის ცემა დააშინებენ, პრობლემა შეექმნება და მერე თავდაცვის მიზნით იქნება აგრესიული ძაღლი. დაბმა? არავითარ შემთხვევაში. ესეც არის ერთ-ერთი მიზეზი იმისი, რომ შეიძლება გამოვიდეს ავი. და რატო? იმიტომ რომ ის შეზღუდულია მოძრაობაში და რაღაცისთვის გაიწევა, თუნდაც უნდა რომ მოშარდოს და მონიშნოს და ვერ მიდის იქამდე. და არასწორი შენახვა ძაღლისა. თუნდაც პატარა ადგილში რომ გამოკეტავენ ხოლმე ძაღლებს, ეგეც პრობლემაა.